ის განმუხტისთვის ვითხოვდით იქ. იქ ისეთი ამბავი ხდებოდა, უსინდისო იყო. მე ნიკამელია და კიდე რამდენიმე ლიდერი ვარ ყოფილიყავით. ძალიან დიდი სისხლი დაიღრებოდა. აქეთ ამ ხრიდანაც იყვნენ ძალიან ეგზალტირებული ბიჭები. იქიდანაც იყვნენ სპეცრაზმელები, რომელიც თავზლის თოკავდნენ. იყო არმატურების და ქვების როლა, იქიდან წყლის შავლი. მე აქედან თანთან მოემატნენ ასვამი ხალხი და ჩვენ ძლივს ვაკავებდით. მათ გაანგრიეს ის ღობე, რომელიც შემორტყმული ქონდა ცესკოს ადმინისტრაციას. ხანაკეთო აჩერებს. ზოგადად ამას ქენი ოპონენტები ასახელებენ როგორც შეჭრის მცდელობას. სად უნდა შეჭრილიყვნენ? ეს ღობე მოანგრიეს, თორე სად უნდა შეჭრილიყვნენ? ახლა იქ რა უნდათ, ახლა იქ რა ხმებს ამოვიღებდით თუ ბიულეტენებს? ჩვენ ვაჩერებდით და ვაკავებდით. და ვიღა